ეს არის ქრონიკა რვაზე. ფრანგული კინოს ლეგენდა ალენ დელონი თბილისშია. მსოფლიო კინოს ვარსკვლავი პაატა ბურჭულაძის დაბადების დღისთვის ემზადება, რომელსაც არტპალასი და თბილისის მერია გეგმავენ. ხვალ ალენ დელონი მსოფლიო ბანის საიუბილეო გალა კონცერტის წამყვანი იქნება დღეს კი ფრანგი მსახიობისთვის წითელი ხალიჩა არტპალასის ოფისთან დაიგო. წითელი ხალიჩა თბილისში მსოფლიო კინოს ლეგენდასთან შესახვედრად გაიშალა. 80 წლის ალენ დელონს გულშემატკივართა დიდი არმია კომპანია არტპალაცის წინ დახვდა. მანდილოსნების მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება ალენ დელონმა მედიასთან შეხვედრაზეც გამოხატა. ამბობს, რომ არ იცნობს ქართულ კინოს და ვაშაფშაველას შემოქმედებას. საქართველოდან კი წლების წინ ექს-პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძეს შეხვდა. პირველად ვარ საქართველოში, რადგან არასოდეს არ დამპატიჟეს. ოპერა მიყვარს, მე ჩამოვედი პაატასთან და მიხარია, რომ გავიცანი. მისი კინოკარიერა 58 წლის წინ დაიწყო. ამბობს, რომ წარმატებაში გარკვეული როლი მასზე უფროსმა და მომხიბვლელმა ქალბატონებმა ითამაშეს. მსახიობი არ მალავს, რომ ის ცხოვრებაში დღემდე განსაკუთრებული ადგილი რომი შნაიტერს უკავია. გადასაღებ მოედანზე, სადაც არ უნდა მიეწვიათ, ყოველთვის საფრანგეთში ყოფნის ნოსტალგია აწუხებდა. ფრანგი მსახიობი დღეს ბევრს მოგზაურობს, სხვადასხვა პროექტზე მუშაობს და წარმატების საიდუმლოს რეცეპტსაც გვიზიარებს. ცხოვრებაში უნდა აკეთო ის, რისი გაკეთების სურვილიც გაქვს. მე ვაკეთებდი იმას, რაც ძალიან მიყვარდა. ცნობილი ფრანგი მსახიობი ხვალ სპორტის სასახლეში პაატა ბურჭულაძის საიუბილეო საღამოს წარუძღვება. სპეციალურად ამ დღისთვის გაერთიანდება ორი სიმფონიური ორკესტრი ჯანლუკა მარჩიანოსა და ნიკოლოს რაჭველის დირიჟორობით. ორი ორკესტრის გაერთიანება, ჩემი აზრით, ეს არის არა მარტო მუსიკალური გადაწყვეტილება, არამედ იმ პატივისცემის გამოხატვა და იმ თაყვანისცემის, რასაც პაატა ბურჭულაძე იმსახურებს. ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე ესეთ საამაყო შვილი, ჩემი უფროსი კოლეგა, სამაგალითო ადამიანი და უნებრივიც არის, რომ ჩვენ აი ესე აღვნიშნავთ მის დაბადების დღეს, მის იუბილეს. ძალიან ნერვიულობთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა ჩვენ აღებული ყავს და ვიცი, თუ ყველაფერი კარგად წავიდა, მგონია რომ ყველაფერი კარგად იქნება, ოპერის მოყვარულებს დაუისყარი საღამოელით. ორიგინალური დეკორაცია უპრეცედენტო მასშტაბის სცენაზე. ხვალ ქართველი და უცხოელი პრიმადონები მსოფლიო ბანს 60 წლის იუბილეს მიულოცავენ.